Bravo! Modit, gogoebo. Ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. Არ წახვიდეთ, არ წახვიდეთ, მოდით ჩემთან. ჯერ უნდა გავიგო, ვინ ხართ, საიდან მოხვედით ჩემთან. ძალიან ლამაზები ხართ და ძალიან, ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი, ძალიან დიდი მადლობა. მოდი მაყურებელს უთხრათ, საიდან ჩამოხვედით. ჩვენ ვართ დეონთა დასახლება წერონიდან ჩამოსულები. წარმოშობით ვართ ახალგორიდან. დღესდღეობით ეს ტერიტორია არის ოკუპირებული. Მაგრამ რა თქმა უნდა, იმეც არ ვიტოვებთ, რომ რა სილამაზე ხდება ახალგორში, ხედავთ ალბათ, ხო? Არა, იმეც ვიტოვებთ კი არა. ეყარ რომ ცოტა ხანი არა უშავს, წავლენ. აუცილებლად. როგორ ჩამოყალიბდა აი ეს თქვენი ანსამბლი? ვის მოუვიდა თავში აზრა ესეთი კარგი საქმის გაკეთება? ეს არის უდიდესი წვლილი, რა თქმა უნდა, ჩვენი ქორეოგრაფის გიორგი მჭედლიშვილის, რომელმაც ესე ძალიან პაწაწუკა ბავშვებს მოუყარა თავი, ჯერ კიდევ 2009 იყო თუ არ ვცდები. Და გაჩნდა იდეა იმის, რომ ამ სტუდიას უნდა ჰქმეოდა წეროები, რადგან ცხოვრობდი წეროაში. კარგი, ძალიან კარგი სახელია. ხათი შორის ნინიკო ამ იდეის ავტორი. აჰა, სახელის ავტორიც აქ ყავს, ხო? კი, სულ 5 წლის იყავი, ხო? 4 წლის იყავი, ماشي? 4 წლის ვიყავი, საკვარო. მიკროფონში თუ შეიძლება. 4 წლის ვიყავი, ზუსტად საკვარო დავიწყე და ზუსტად მაშინ გაუჩნდა გიორგი მასწავლებელს. მივაწოდე უფრო სწორად ეს იდეა, რომ რახან ვიყავით წეროვანში და გვატყობდა სულ რო წეროებმა მოგიყვანათ აქო. ამის გამო სახელი უნდა გქონოდა და წეროები. წეროებმა მოგიყვანესო, ხო? არა და მე კომბოსტო ვიცოდი. კარგი, და ახლა მითხარი რეპეტიციები გაქვს იქ? წეროში დიახ. და რაღაც კონკურსებში იღებთ მონაწილეობას? ყოველს ვეკითხები ამას, კონცერტები გაქვთ თუ არა? სადგნა ხოთ ხოლმე? ჩვენი სტუდია და ზოგადად ჩვენი სპორტი ისეთია, რომ ყოველთვიურად ზოგჯერ თვეში რამდენჯერმე ტარდება ტურნირები, სადაც ყველა მოცეკვავისთვის არის საჭირო, სავალდებულო, რომ გამოვიდნენ ამ კონკურსებზე, მიიღონ მონაწილეობა, დადონ რეიტინგები, აიწიონ და ასე შემდეგ. ჩვენც თითქმის ყველგან, ყველა კონკურსზე ვიღებთ მონაწილეობას. მინდა მაშინ ვისარგებლებ მომენტით და ვიტყვი, რომ 7 მაისს არის ჩვენი კონკურსი. ქალაქი კასპი მას პინძლობს შიდა ქართლის თასს და ყველა შიდა ქართლის თასი არის. დიახ, დიახ, ყველა მოცეკვავეს, რა თქმა უნდა, ვეპატიჟებით და ძალიან გაგვეხარდება თუ ჩვენთან მოიყრიან თავს. გადასარები, ანუ რა სტილს ცეკვავთ? სამეჯლისო სპორტული ცეკვები. ზოგადად ყველა სტილთან ქონია შეხება, თუ გავიხსენებ ჩვენ გამოსვლებს ტელევიზიაში, ყველა სტილს ესე ვეჭიდებით ხოლმე შეძლებს და უნივერსალური მოცეკვავეები ხართ. კი, და ჩვენი მიმართულება ზოგადად არის სამეჯლისო სპორტული ცეკვები, რომელსაც აქტიურად მივყვებით უკვე ძალიან დიდი ხანია. და კონკურსებზეც გამოდიხარ. რომელია შენი საყვარელი ცეკვა? რუმბა, ალბათ უფრო. ყველა ცეკვა მეყვარს, ყველას თავისებური ხასიათი. რუმბა უძლესია მართლა და ულამაზესი ცეკვა არის. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩამოხვედით ჩვენ, რომ ხართ იქ და არსებობს ეს თქვენი ანსამბლი და თქვენს ხელმძღვანელს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მაგარ საქმეს აკეთებთ ძალიან, იმიტომ რომ ცეკვა არის ყველაზე მაგარი. ხო მართალია? კი, და ვულოცავთ ყველა მოცეკვავეს დღევანდელ დღეს, ნამდვილად შესანიშნავი დღეა და ვუსურებთ, რომ სულ იცეკონ, სულ საცეკვაოდ გქონდეს. კი, გქონდეს საცეკვაოდ. საცეკვაოდ უნდა გქონდეს საქმე, რომ გქონდეს საცეკვაოდ საქმე მერე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გოგონებს.